რა, ჯიჯი, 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 ხო? აი ბაბულიკა. ბაბულიკა. მოგესალმებით რა. აუ რიგის მამამ ამბავი მაგრა გამიწვდა თო, აი უფლებამოსილება რო შეგიჩერეს რა, მაგრა გამიწვდა რა. მეც. ე კი არა ძმაო, ე კი არაფერი რო არა უშავს გაატარე თო, გუშინ უბანში ისეთი ტიპი გააჩერეს, უბრალოდ მთელი უბანი გადარეული ვარ თო, ეგ არაფერი. აი გავკატიერდები ხო მე უკვე ხო? აი სანიშნელო ჩადებული. ვასო ცოლი მოიყვანე მიულოცო, ვასო ცოლი მოიყვანე მიულოცოთ აუ. მადლობა. ეს რა კაცი გაიჩითა? უკურავა პრივეტ დო. ცოტა მოსუხები ხარ, რატო აღარ დი? 9 წლის წინათ ტაშს უკრავდა გიგის მთელი ერი. თბილისელებს შეგვიკეთა ლიფტები და ჭერი. რაც თბილისი ჩააბარებს ევდიას, იმის მერე ხშირად ხედავს ევდიას. იგი ჯიგარია. ყოფილი მერია. გალაქტიონის კი არა, შეჩება ინენა მერია. კრწანისში უნდა დანიშნო კორკოტა. აი ის დაბალი ულვაშა ბოთოთა. ნარმანა თბილისში მილიონ ხეს რგავს. ეტყობა ზუგდიდში წასასვლეს ხელგანს. შიხოთ წავიდა, დაგტოვათ მარტო. კაცი არ კითხულობს რა მოხდა, რატო. მაგრამ რა გინდა, მაგარი კაცია. რაც არ უნდა იყოს ყოფილი ნაცია. მახსოვს ერთი პერიოდი ლომებს გავდით ფაფარაშვილს. ეს ლომები როგორ ენდებ წარბებ გაქნილ შიხიაშვილს. თბილისი რომ გახადო სოფლელების იგრუშკა, კაკრას მარჭუასია უგულავა გიგუშკა. რატომ გიკვირს ყოველ დღე რომ დაკითხვებით ღლიან? ყავს ვინ იჭერს გალიაში უგულები ზიან. ასფალტს არ აგებენ ეს ხალხი ვერ არის. რამდენჯერ ჩაატყა სკალაზე ფერარი. შენ მესიჯებს რომ შიფრავდნენ, დრო გავიდა მის მერე. ახლა ძმაო შენ კი არა რუსთავი მის მერე. ნაცები რომ ამბობთ, თუ ეგეთ ვალდში ვართ, ჩათვალეთ სასტამრო მაგარი გაგაცინებთ რა, იმიტომ მე შარში ვიგულისხმობ. შარში არა ძმაო რა შარში ვიგულისხმობ. აი გავედი. ცოლი მელოდება რა, ეხლა და გავა, გაი გავედი. აა ესეთი.